მოგესალმებით. ჩვენთან სასიკვდილოდ საქართველოში მისი უწმინდესობის მოწვევით ბრძანდება ათონი წმინდა მთის წმინდა და დიდი მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ეფრემი. მამა ეფრემი თანამედროვე ბერმონაზნობის ათონი ღვთის და ზოგადად მართლმადიდებლობის ერთ-ერთი თვალსაჩინო და გამორჩეული მოღვაწე არის. ის იდგა მონასტრის, ვატოპედის მონასტრის აღორძინების სათავეში. მისი ძალისხმევით ეს გავერანებული სავანე დღეს არის ჭეშმარიტი ბერმონაზნობის საყუდელი, რომელშიც თავს აფარებენ ყოველი მართლმადიდებელი ქვეყნის და არა მართლმადიდებელი ქვეყნებიდან ადამიანები, რომელთაც მიიღეს მართლმადიდებლობა, გახდნენ მონაზვნები და ათონის მთაზე პოვეს სულიერი განსვენება. თავად მამა ეფრემი, თქვენ როგორც იცით, არის წმინდა ასე ადამიანის, იმიტომ რომ მას დღეს უკვე მრავალი უწოდებენ წმინდა წმინდანს, ცნობილი სულიერი მოღვაწის იოსებ ისიხასტის მოწაფის და სულიერი შვილის ბერ იოსებ ვატოპედელის სულიერი შვილი. ის აგრძელებს იმ მემკვიდრეობას, რომელიც გადმოსცა მისმა მოძღვარმა ამ ნამდვილად დიდი მოღვაწის, გამორჩეული მოღვაწის სულიერმა შვილმა და აი ამ ტრადიციას ის ასწავლის კიდე სხვასაც თავის მონასტრის წევრებს. მამა ეფრემი არის ათენის უნივერსიტეტის საღვთისმეტყველო ფაკულტეტის კურსდამთავრებული და თანამედროვე მართლმადიდებელ სამყაროში ეს ადამიანი გარდა სამონაზნო ვაწლისა, გარდა იმ საქმეებისა მას, რომელიც ავალია როგორც მონასტრის წინამძღვარს, ეს ადამიანი არის ერთ-ერთი მქადაგებელი მართლმადიდებლობისა. მქადაგებელი როგორც არამართლმადიდებლურ ქვეყნებში, ასევე იმ ქვეყნებში, სადაც ერი მართლმადიდებელი არის, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად არსებობს წყურვილი, სულიერი წყურვილი და ამავ დროს მცირე ცოდნა, ჭეშმარიტი, ასე შეიძლება ვუწოდოთ კიდევაც, სუფთა მართლმადიდებელი სწავლების შესახებ. ჩვენ გონდა სიხარული და ბედნიერება, რომ ეს დღეები გაგვეტარებინა ერთად. მან მოილოცა საქართველოს ეკლესიის სიწმინდეები, შეხვდა ჩვენს კათოლიკოს პატრიარქს, შეხვდა დელმთავრებს, სასულიერო დას, სამდელოებას, ბერმონაზნობას, მრევლს. ჩვენ ვიყავით ერთად დევნილებთან. თავად მამა ეფრემიც გახლავთ დევნილი, იმიტომ რომ მისი სამშობლო არის გაყოფილი ორად. ის არის კვიპროსიდან და ზუსტად ის ნაწილი, სადაც ის ცხოვრობდა თავის ოჯახთან ერთად, დღეს იმყოფება, არის მიუწვდომელი კვიპროსელებისათვის და მისთვის ტკივილი დევნილობისა არის პირადი ტკივილი, ტკივილი მისი ოჯახისა, მისი გულისა. ჩვენ თხოვეთ მამა ეფრემს, რომ ის მობრძანებულიყო საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიაში და ჩვენ გქონდებოდა საშუალება ზოგადად საუბრისა ყველა ჩვენთვის საინტერესო თემაზე და თავად რასაც მამა ეფრემი ისურვებს, რომ ჩვენ გვითხრას. მადლობა
Საკმაოდ დატვირთული იყო ეს ჩვენი ვიზიტი, თითქმის ყველა სფეროს ჩვენი მოქალაქეებისა შეხვდით, რა თქმა უნდა, ჰქონდა შეხვედრა მის უწმინდესობასთან, მღვდელმთავრებთან, საღვთისმეტყველო სასწავლებლების სტუდენტებთან, ასევე დღეს იყო არაჩვეულებრივი შეხვედრა უნივერსიტეტის სტუდენტებთან, სადაც ინტერესი იყო აბსოლუტურად უზარმაზარი ინტერესი იქნა გამოჩენილი, რადგანაც წმინდა მთა ჩვენთვის ნამდვილად არის წმინდა. ათონური სიტყვა ჩვენთვის არის ძალიან ავტორიტეტული მისაღები და შესაბამისად ხალხის ინტერესიც იყო ძალიან მაღალი. ასევე ძალიან კარგი შეხვედრები ჰქონდათ ბერმონოზმებთან, მონასტრის წინამძღვრებთან, ამებთან, დედებთან, იღუმენებთან, იღუმენიებთან. და პირველი კითხვა სწორედ აქედან გამომდინარე, თქვენი ასე ვთქვათ შტაბის დილემა, პირველი შტაბის დილემა, თქვენ მოინახულეთ მონასტერზე, ალბათ ჩვენ შორსა ვართ იმაზრის გარდა, ეს არის უკვე უნივერსალური ჩამოყალიბებული ტრადიციული ფორმით მონასტერზე, ჩვენს ქვეყანაში იყო დიდი წყვეტა მონაზვნური ცხოვრებისა, მონასტრული ცხოვრებისა. და პირველი კითხვა აქედან გამომდინარეა, რა პრობლემები დაინახეთ დღევანდელო მონაზვნობაში, მონასტრულ ცხოვრებაში და აი ამ პრობლემების გადაჭრის გზები თუ შეიძლება? კატარხინე ხარისტო თეო ბუ ია პროტი ფორა ერკომისიელი იორიმია. უპირველეს ყოვლისა მადლობ ღმერთს იმისათვის, რომ პირველად გავხდი ღირსი მომენახულებინა საქართველოს. ხარისოდონე იოდოდონ კათოლიკო პატრიარქისას ბუ პროსკალესა ნაერთო. მადლობს თქვენს უწმინდესსა და უნედარეს პატრიარქს მოწვევისათვის. მრავალი ადამიანი წელიწადთა განმავლობაში მთხოვდა, ჩამოსული ყავდა მენახა საქართველო, მაგრამ თავს ვიკავებდი, ალბათ ჟამთა სრულობებაც უნდა მოსულიყო და ყოველთვის მერჩივნა, რომ ჩამოსულიყავი ეკლესიის ოფიციალური მოწვევით. კინომიზუ ერთ დობრიერმოდუ ქრონუ გეითამეს აფთიდენ ევლოიმენი ხვარა და დადგა ეს ჟამთა სავსებაც და მოვედი და ვნახე ძალიან ბევრი რამ, ნახე თქვენი ტრადიციები, ნახე თქვენი სიწმინდეები უამრავი. აპოტინ ისტორია თონ აგიონ, აპოტინ ისტორია თუ მონახიზმუ. ბევრი რამ ნახე თქვენი მონაზვნობის, თქვენი ქვეყნის ისტორიიდან და მიუხედავად იმისა, რომ ამ კატორტოსე ნაკრატისი ამ ქვეყანამ გაიარა ბევრი მწუხარება ჯერ და უმო შეძლოა ის შეენარჩუნებინა თავისი. და დღეს უნივერსიტეტში პრორექტორმა თავის სიტყვაში აღნიშნა, რომ საქართველოს ხელი შეუწყო ამ ჭირის დათმენაში მისმა კავშირმა ბიზანტიასთან და განსვიფრებული ვარ იმ ტრადიციებით, რომელსაც ინარჩუნებთ, მიუხედავად იმისა, რომ კომუნიზმმა მიწასთან გაასწორა ფაქტურად ქვეყანა. ეკლესია ფეხზე დგას. ეკლესია იპარქი, ეკლესია ნეპარუსა. ეკლესიას თავის მყოფობას ამოწმებს და ის რაც მე შეძრა და თქვი სხვა შეხვედრებზეც და აქაც ვამბობ ტელევიზიაში. მე კატასინგინის ენი პარუსია თუ კათოლიკუ პატრიარქი იორგიეს. მე გამაცვიფრა თქვენმა კათოლიკოს პატრიარქმა. თავისი სათნებები, თავისი სიმდაბლე, თავისი სიმშვიდი, თავისი მადლიც. Και τότε είναι μια προσωπικότητα που κρατεί ενωμένη και την ιεραρχία της Εκκλησίας εδώ. Τα ρομάρις πυρώνευα ρομέλης κράους ιεραρχία σας Εκκλησίας. Και την ισορροπία και την ενότητα ολοκλήρου του Γεωργιανού λαού. Τα ινάρτσουνεύς των ασορροπάς μτέλη καρτουέλη έρισα. Τα γόνι μίση νομίζω ότι αυτή η επιτυχία συμβάλλει για την ειρήνη και την ισορροπία στο λαό της Γεωργίας. Ράτκαν μίση μχόφεβα ძალიან მნიშვნელოვანია წონასწორობისთვის საქართველოს ეკლესიისა და ერისათვისაც. Με ρωτάτε για τα μοναστήρια. Რაც შეეხება მონასტრებს, მოინახულეთ საკმაოდ რაოდენობის მამათა და დედათა სავანეები და ვნახე წყურვილი მონაზონ დედათა და მამათა, რათა სწორედ იცხოვრონ მართლმადებელი
წესებით. Იაფოსიუსის და ასეთვე შემძრელია იუმენიათა და წინამძღვარ მამათა. ბუინის იმერინი ხტიდორესთონ მონომბუი ბარკო, რომლებიც არსობრივად არიან ახალი ხტიდორები, ახალი აღმშენებლები სავანეთა. ნიზოდი კალოპიზე დი ეკლესიასას მე დი ბარუს. Და ეთვლი რომ ამ მონაზონთა არსებობით თქვენი ეკლესია ჩვენდება. Da, საერთოდ მე მგონი ეკლესია ძველ დიდებას იბრუნებს და ძველ მშვენებას. Αλλά νομίζω το πρόβλημα το οποίο υπάρχει και είναι πολύ φυσικό να υπάρχει. Да, ისრაც ნახეთ პრობლემა. Არის ბუნებრივი პრობლემა. Πάντοτε υπήρχαν άνθρωποι στην εκκλησία της Γεωργίας και ακόμα και καιρό κομμουνισμού. Και αλλήμον ეს პრობლემა მდგომარეობს შემდეგში რომ თუმცა არსებობდნენ სათნოები ჩემკული ადამიანები კომუნიზმის დროსაც კი. Εντούτοις βλέπω ότι πρέπει να ξαναρχίσει να να δημιουργείται η παράδοση στη παλαιά. Ούντα άχτκες ძველი τραδίτσια, ძველი κατμούτσεμα, είμισα ρομ. Και η παράδοση για να ξαναδημιουργηθεί. Ρόντεσαν γερτή ρόντεσαν τραδίτσια ζω λαπαρακοπτές άρα ρισράγατ φόρμαλου ρεκλήσεις τέσσεβη καρεγνούλη. Λένουμε τη συγκεκριμένη και ακριβή τέχνη του αγιασμού. Άρα με τάκ τραδίτσια σγούλης χμότ κονκρετούλ χελώνεμπας γαντσμέντισα. Γι' αυτό θα επιτευχθεί με τους γέροντες της Ορθόδοξης Εκκλησίας και δι' με τους αγιορείτες γέροντες. Am gadmotsemas unda daubrundes sakartvelo gansakutrebit da es miigtseva satnoebi chemkuli da am gadmotsemis matarebel da gansakutrebit atonel mamatan kavshirit. Oti prepi eklesia na sindethi me agiorites gerondes. Eklesia unda daukavshirdes mtatsmidel mamirs. Vagapuno mosti gerondes ke sevonte des paradosis. Mat romeltats uqvart sakartvelo da uqvart kartuli συμβάλλουν για αυτή με την πείρα που τους παρεδόθη. Άρα τα ματάς τσουλίλη σέιτανον, τα βίση καμούτ στήλε επιτρομέλης ματ μιέτσα τσχωτάγαν. Και λέγουμε αγιορείτες γέροντες διότι ως γνωστόν την ενεργία. Ράτον βάμποπτ ντάτς μίντας τα άτονς τα αρασχωάς. Ράτγαν άτονι άρις δγες ερτάδ ερτή μοναστρούλη σαχέμτσιπο. Რომელიც ინარჩუნებს ამ ტრადიციას სრულყოფილად. Ერთი რაც აქვს ძალიან დიდი დადებითი რამ ათონს და უნდა გაეცვას მას შემდეგ რაც ათონმა დაიწყო როგორც სულიერმა მონასტრულმა ცენტრმა არსებობა. ერთი წუთიცაც არ შეწყვეტილა მისი ცოცხალი გამოცდილება და არსებობა. Και από ό,τι μας έλεγε και ο γέροντας μας ο Ιωσήφ, Εσάρι Τζαλιά Μνουσνολούαν, τα Ράσατ Κοεύνεμπε, τα κοίτα που είναι περί Νέταρ Σαξενέμπελ, περί Ιωσήφ, το παιδί. Ατόνι Σπτά Τρέμντεμ, Κίτσε Τουπχρία, Ι Γκαδμούτσεμα, Ρωμέλιτ Γκαδμούιτανα, Τσμίνταμ Τάζε, Ατάνα Σε Ατόνιμα, Ρωμέλιτ Αρί Μάμαν Ταουαρί, Ατόνορι Μοναζνοβί. Ρωμέλιτ Τάπουτζνα, τα Φεκτικότ με ορκίτ Χότ Τσεχνιέν, Τουκέν Κανμάρτεγκο. Ай ки дефтери родися фора телемапорებლების საყურადღებოდ მინდა ვთქვა რომ ეს მონასტერი განსაკუთრებული სტუმართ მოყარებული გამორჩევა და დიდი აკრინეთია დიფილოქსენიალია და გამონაკლისი არ არიან ქართველები მაგრამ ქართველების მიმართ განსაკუთრებული თბილი ურთიერთობა აქვს თუნდაც ის ფაქტი რომ ამ მონასტერში 4 ბერი მოღვაწეობს დღეს ასევე საერთოდ წმინდა მთაზე მადენაცაც ჩემთვის ცნობილია უკვე 12-13 ქართველი ბერი მოღვაწეობს და ალბათ ჩდება სულად ლეგიტიმური სურვილი იმისა რომ საქართველო იყოს წარმოდგენილი ისე როგორც არიან სხვა ადგილობრივი ქრისტიანული ეკლესიები იმის გათვალისწინებით რომ თქვენ დღეს ბრძანეთ პირველი კინოვიური ესე ვთქვათ ცხოვრების საფუძველ ჩამყრელი ათანასე ათონელის დედა გახლდათ ქართველი, ასევე ქართველი მამები იყვნენ პირველები, რომელმაც დაარსეს ივირონის სავანე და ალბათ დღეს უკვე დგება ჟამი იმისა, რომ ეს ურთიერთობები გაღრმავდეს და მე მინდა ვთქვა, რომ თქვენ ძალიან ბევრს აკეთებთ ამ მიმართულებით. არა მარტო ამ მამების სადმე გამოხატავთ განსაკუთრებულ სიტყვას იყოს არამედ ყველა იმ ადამიანისადმი, ვინც თქვენს მონასტერში მოდის მომლოცველად. უამრავი ადამიანი მოდიოდა თქვენ შესახვედრად, ყველას ახსოვდა ის განსაკუთრებული სიტყვა, განსაკუთრებული დახვედრა. და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ აი ამ მხრივ იქნება რაღაც გარკვეული გარღვევა. და
საქართველოს იქნება ღირსება წარმოდგენილი წმინდა მთაზე. ეს გაამდიდრებს საქართველოს ეკლესიას და ასევე გაამდიდრებს წმინდა მთას, იმიტომ რომ იქნება ფორმაგი, ესე ვთქვათ, სიკეთის მომტანი. როგორც ჩვენთვის, ასევე წმინდა მთისთვის. იქნება ახსნება. Რას ფიქრობთ ამ თემაზე? იმიტომ თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ და ამიტომ მე ვგადნიერდები და გისვამთ ესე კითხოს. Pragmatica mama David. Namdulat mama David. Όπως είπε και στο Πανεπιστήμιο, προτού να έρθω στη Γεωργία. Όπως είπε και στο Πανεπιστήμιο, ούτχαρη μάμες, τχόβη μάμες μου ήταν να τσέμ τους τσίγνε. Ράτα κάνουμε αχλέβη να γόνε πάει Σάκαρτσόλου ζεις, ράτα στάβεις τρόζιν που να τσάκετ. Να προετοιμαστεί κανείς με την ιστορία, με την παράδοση του τόπου. Όταν σε άτσρομελ με κουέγανα σημείδη χαρκάρκια, τσάς φλάμδε γάιτς νόε μάτγηλεψ τραδίτσιας ιστορίας. Και όντως είδα, όπως είπετε, το θέμα του Αγίου Αθανασίου, ότι η μητέρα του είναι από την Κολχίδα. Τα μάρτυλα της Εστάβη και της Αθανασίας. Δυστυχώς μέχρι τώρα διαβάζουμε Κολχίδα της Μικράς Ασίας. Δεν τονίζεται το ότι η Κολχίδα δεν είναι στη Γεωργία. Άρα η μητέρα του Αθανασίου είναι η Γεωργία. Εγώ ეს მცირე აზიის კოლხეთი, არ წერია რომ კოლხეთი არის საქართველო და ესე შესაბამისად ათანასე ათონელის დედა იყო ქართველი. Ακόμα εκεί οι πατέρες, οι πρώτοι μαθητές του Αγίου Αθανασίου, ο Ιωάννης, ο Γαβρίλης και ο Γιώργος που είναι οι χτίδωρες συμβολίες. Αθανασία Αθωνέλησα, Ιωάννη Εκτιμή, Γιώργη, Γαβρίλη, ήχνουν και βλέπουμε ότι η Γεωργία είναι από αρχαιότητα των χρόνων που συνδέεται με το Άγιο Νόμος. Τα ουτζόλες τρώταγαν, ο καυσίρδευα σακαρτωλό Αθωνής. Δεν έτσι τα πράγματα, ότι δεν έχει ένα μέρος γεωργιανόλης στο Αγίου Νόμου. Άρα σε πως καρτούλη αδγίλη κούτχε άτονς. Ιουχέδα ο Τιμισαρό σκίτια του μοναστερί σχόα μαρτμέδεβελ έρς ράγατσα μάιτς άκτ. Έρθει και δεράτς μήτρα του κέντμα ουτμίδες μα κατολικός πατριαρχμα και μη ουτσνεβά ορο μάτωλζε αγουλένι λίκνα στήρουα καρτούλ μοναζόν ταμίερ καρτούλ εναζέο. Θεωρώ πολύ φυσική είναι αυτή. Τα με γόνια ρο, ες τχόνα τα σούρουλι, άρ τζαλιαν πουνεύρι. Τα τίτκο σα και εγώ σε τη τσίβιλη της Πατριαρχής. Αμάρτλα τσέχαρο φίκρο που ράδα βαρκουάρουις, ես άρι νάκλι, ես άρι ούσα μάρτλοβα. Με ράτκομε άρα ο Αιγιβεπ τάους σαύτο κίνο τάν. Μαγραμ, τσέμ σκολέγεψ αμ τκίους γαδότσε. Η Παναγία είναι ηγουμένη του Αγίου Ρούς, αλλά και η Παναγία είναι η Αγία, είναι ο κλήρος της Παναγίας. Χτυσιόμπελ, Ιάρη, Άτωνης, Μένια, μάρα μάμα, εντρός, μίσιβες, εχοδρίας, ακαρτώλος. Στις παραδόσεις, νομίζω ότι κάτι μπορεί να γίνει. Τα μέμγονι του τραδίτσιεψ, γαουαστορεύτ, τσουένς, μοκμεντεβέψ, ράγατς τσαρματεβάς, μη βάχτσερ. Τα λοτσουλούπ, τα μη σχέσα χέπατς, αμίστοις. Თქვენ არაერთხელ აგიტნიშნიეთ, რომ ის გახლავთ თქვენი სულიერი ბაბუა. რადგანაც თქვენი სულიერი მოძღვარი იოსებ ბატონყედელი იყო, სწორედ მისი მოწაფე. ეს მათ საქართველოში ძალიან ბევრი წიგნი გამოიცა ბოლო პერიოდში. მისი წერილები სულიერ შვილოს მონაზნური გამოსტილების შესახებ. მაგრამ ჩვენ მაინც გვინდა რაღაც უშუალოდ იმ ადამიანისგან გავიგოთ ამ ძმობის შესახებ, რომელიც იყო რაღაც მომსწრე. რა თქმა უნდა, იოსებ იზიხას თქვენ არ მომსწრები ხართ, მაგრამ მისი მოწაფის მოწაფე ბრძანდებოდით და აქედან გამომდინარე თქვენ ხართ გამგრძელებელი სწორედ იმ ხაზისა, რომელიც დაიწყო ამ დიდებულმა მოღვაწეებმა. Περί Ιωσεφ ησυχάς την καρδά της φάλλου, ρωτήσας με βγάβει σάμι τλείς. Ιωσεφ άτο βεδός. Ορμούς τα ατσχάν, για τον καιρόντα μας. Αλλά όμως, παρόλο που δεν το γνωρίσαμε με μαμά Δαβίδ. Τα τούμτσα τσουένικη αρ καγκουίτσινια πείραντατ. Εν τούτης είναι ο γέροντας τόσο μπορεί μας το μετέφερν ο γέροντας. Τσουέν μα μοτζουάρ μα, τσουέν μα πύρ μα Ιωσεφ μα. Εμπέδωσε με τα λόγια του ταυτού. Τάβησι σίτουετ. Είσαι τσότσχλατ κατμόκτσα τα αγουίχτσερα, τα αγουίχατα εσκατσί. 12 χρόνια ήταν στην επαφή. Ήγι τόρμετι τσέλι εγώ μισμουρ τσιλεβάς, τα αχλούδαν ήτσνουμ δάμας.
ამის გამო მაქს ისეთი გრძნობა რომ დიდი ხანია მას ვიცნობ და არის ძალიან ახლობელი და ნაცნობი. არ დამავიწყდება ჯერ კიდევ ერის კაცი როდესაც ვიყავი. Δαχτυλογραφημένες μερικές εκ των επιστολών του πρωτών εκδοτών από την Ιεραμονή Φιλοθέα. Ατώνιδαν γάμο μιγζαύνες χέλιτ να βέτσιδι, μίση ραμδένι με τσέριλι, ες μάναμ σάναμ πιλότεους μοναστέρμα γάμο τσά ουκέ ρογορτ σίγνι. Και δεν θα ξεχάσω το τι χαράνε σάνθηκα. Არ დამავიწყდება ის სიხარული და ის სულიერი ზეიმი, რაც განვიცადე მისი წერილების, ჩვენი როგორც ეძახიან ბაბუის წერილების წაკითხვისას. Γιατί νομίζω ότι αυτός ο άνθρωπος είναι εκείνος ο οποίος με ένα συγκεκριμένο τρόπο. Ρατκάν ეს არის კაცი, რომელმაც კონკრετული გზით. Da, concretul isihasturi metodis meșuebit. Bu ferede mesa se epistolestu. Rat chans mister lepsi. Iten ekinos o pios pragmatika edidaxen to thema dis esoteriki zois. Kwastavla. Iten noeras ergasia. Shinagani musha sulieri mushaobisa da gonebrivi sulieri mushaobis shesakhib. Και όπως ξέρετε, ο ησυχασμός, η νηπτική εργασία είναι η υπερτουσία της ορθόδοξης ζωής. Ησυχασμίες, ღვიძარება, როგორც ამას ეძახიან, არის როგორც ისით მეხუთე ელემენტი, პემპტუსია მთელი სულიერი ცხოვრებისა. Τότε καμιά φορά έτσι πολλοί άνθρωποι, ακόμα και θεολόγοι, χωρίζουν τους πατέρες σε νηπτικούς πατέρες, σε ιεραποστολικούς πατέρες. Σαμτσουχαρότ, ζωγιέρτη ადαμιάνι δα, χτισμετροελίτσκι, ყოფენ წმინდანებს როგორც ნიფტიკოსებს, ესე იგი მღვიძარებს და არა ნიფტიკოსებს. ეს არის შეცდომა. არ არის мама, რომელიც არისო, არ არის არ არის წმინდანი, არ არსებობს ღვთისკაცი, რო არ გქონდეს ეს მღვიძარება სულიერი. Და რას ნიშნავს საერთოდ სათნები კაცი ადამიანი? ვისი გულიც არის საყდარი მადლისა. ჩვენი ბერი იოსები გვიხსნე და ძალიან უბრალოდ ხოლმე. Ну кითხავთო, ვინმე თუ გინდა გაიგოთ ღმერთი უყვარს თუ არა, ну кითხავთო პირდაპირ, იმდენ შეიძლება შერცხვესო. Πόση ώρα προσεύχεσαι? Κοίτα το, ραμδένι σάτι λοτσούλοπ, ραμδένι χάνι λοτσούλοπ. Και από την απάντηση που θα πει θα καταλάβετε τι πνευματική εργασία ή αν έχει πνευματική εργασία. Да, είμαι στα ικίδαν γαμόμ δινάρε, ράπασουχς γακτσέμ το, μη χτέπει ρασούλιερη μουσιόβα, άκουσαμε τα μιας. Και έθεσε ενός προϋπόθεση της τελείας αγάπης του Θεού, του ανθρώπου προς τον Θεό. Да, бабуа Йосема, როგორც წინა პირობა აუცილებელი ღვთის სიყვარულით მოსახვეჭად დაადგინა განუწყვეტელი ლოცვა. Αλλά αυτό που μας κάνει εντύπωση, παρόλο που ήταν μεγάλος ησυχαστής. Да, раз ძალიან ჩვენზე შთაბეჭდილებას ახდენს არის ის, რომ თუმცა იყო დიდი მდუმარე და ησυχαστή. Πάρα πολύ για την υπακοή, παρά για την ευχή. Ούπρο με τη σαούμπρο από τα μούρτσιλε βάζε βίδρε λοτσός. Διότι ακριβώς επίστευαν ότι η υπακοή, η νέκρωση των ιδίων θελημάτων, რადგან სწამდა რომ საკუთარ სურვილთა და აზრთა მოკვდინება, მორჩილება არის ის, რომელიც გააღვიძებს ადამიანში ლოცვის ძალას. ამიტომ ძალიან ხას უსვამდა საკუთარ სურვილთა მოკვეთის, ეგრეთ წოდებულ ნების მოკვეთის თემას. ჩვენ ახლა ის სწორედ ამ მორჩილებაზე და ნების მოკვეთის თემას გავაგრძელებთ. ჩვენ რა თქმა უნდა შეიძლება ითქვას ძალიან ბევრი რამ სიახლეა ჩვენთვის, რადგანაც არსებობდა ობიექტური ისტორიული რეალობები, რის გამოც ჩვენ მოწყვეტილი ვიყავით როგორც რელიგიურ განათლებას, ასევე ჩვევებიც არ ჰქონდა რელიგიური. მე მინდა ერთი კითხვა დააგისოთ, ძალიან გავრცელებული ესე ვთქვათ მიდგომებია, სამოძღრო საკითხებს ეხება ეს კითხვა. არსებობს აზრი და არსებობს ესე ვთქვათ მოძღვართა რაღაც ჯგუფი, რომელიც თვლის, რომ მისი და მისი სულიერი ბრეულის ურთიერთობა უნდა იყოს ისეთივე იმ ფორმით და იმ ჩარჩოებში, როგორც ეს მონასტრებში გახლავთ. რა თქმა უნდა, მოძღვრებს გულისხმობს, საერო მოძღვრებს თეთრ სამღელოებას, რომლებსაც ასეულობით ადამიანი ანდობს სულს და აბარებს აღსარებას, და ზოგჯერ ძალიან ისეთი უხერხული სიტუაციები იქნება. თქვენ გააკეთეთ ამ თემაზე განმარტება და სწორედ ამიტომ მინდა კვლავაც
telemahorebleistvis ganmatot. Ai amdenat storie, rodesats pirdapir mekanikurat gadmodis es urtiertovebi, is urtiertovebi, romelits kholoda kholod monastruli sirtsistvis ar da damakhasiatebeli. Tiasiote, vladi permakhit es papuis opozdipote. Chven vart morchilevis pirveli mkhartacheri. Kesan monakhi avton to pion edinakhtime. Da rogorts monazunema pirveli rats visavlet. Kesan diakriton epakuis to. Esari ganurcheveli, ganurje rogorts etqve ezakhian morchileba mozorebisat. Diadis adiakriti pakuis monakhu. Aseti ganurjeveli, ganurjeli morchilebit mozorisatmi monazuni aghtsevs. Genekroniton paleonantropos in sruliat moakdinebs dzvelkats tavisi surulebita da gulistkmebit. Και μάλιστα όπως σας είπα, η διδαχή του παππού μας που είναι η ρίζα και η βάση της συνειδίας μας. Αλλά όπως σήμερα έτσι επεξετάζουμε το πράγμα, η διδασκαλία του Γέροντος Ιωσήφ είναι η καρδιά της διδασκαλίας του Ορθοδόξου Αγιορτικού Μοναχισμού. Μπορώ να πω ότι περίπου 800 μοναχοί και μοναχές σήμερα από στην άμεση συνοδεία των διαδόκων του Γέροντος Ιωσήφ του Εξαστού εντός και εκτός του Αγίου Όρους, εντός και εκτός της Ελλάδος. Τρεβάντελ τρες, Ιωσήφ Ισυχάστη, Σουλιέρη, Μιμκου Ιδρεύμα, Αρίς, Ρουάσαμδε, Μοναζόνι, Καλή, Τακάτσι, Σαμπερτζνετσέ, Ατονζέτα, Σαμπερτζνετς Κάρετ. Σε διαφόρους συνάξεις. Αγραμ. Υπάρχει, θέλει μία προσοχή. Αγραμ, Ρόγορτς Χουά, Σαουμπρεψη, Σατσίρου, Αμτεμάζε, Ουρατγέπα. Όταν μπει το κοσμικό φρόνημα, τότε Ρόγορτς, το μοναχικό περιβάλλον νοθεύεται. Μοναζνού ριαλούμπαση του σέμοντης ερούλη ελέμεντη χτέβα πάρσι τσίρεβα προφανία μοναζνόμπισα. Δεν μπορεί, ας πούμε, να παρεβάλλονται μοναχικά πράγματα και να ανακατεύεται ο γάμος και ο μοναχισμός. Μοναζνόμπις σέρεβα τα άγρεβα κορτσινεβαστα να αρχίλεβα. Η πακοή του υποτακτικούς προς το γέροντά του είναι μυστήριο. Μορτσίλη, Μοναζόνης, Μορτσίλεβα, Μισούλιερ, Μοτσουαρτάν, Άρης Σάιδουμο. Τα αμήτωμ, όντας σου, όλα φέρσι Μορτσίλη, εγώς. Ο μοναχός και η λεμοσύνη να κάνει χωρίς την εμπειρία. Αμήτωμ, άμπεμπειρο. Που δεν νομίζω να υπάρχει αγαθότερο πράγμα από τη λεμοσύνη. Μοναζόνμα, Μοτσγαλεβάτς, κύριο Γκάτσες, Μοτσουρις Κουρτχέβης Γκάρεσε, τα αρδαγάβιτς γδέσ Vins chumat, tavisi mozghurisgan malulat, adzlevs mozghalebas, emsakhureba eshmaks. Omos thelo na min paraxigitho. Magram minda ro soret gamigot. Paradigmatos kari. Pien enas se ena pnevmatikon mia sizigos, i sizigos. Tkvat midis mozghartan meugle, katsian khali da meore meugle arambobs axsarebas. Monon o sizigos. Sheleba am mozghartan dadis erti da svastan dadis meore. Παρόλο που, όπως έλεγε και ο πατήρ Παΐσιος θυμάμαι, πρέπει ένα ζευγάρι να έχουν τον κοινό πνευματικό. Τουμτσα, ο Άμπομπ Τρόγκορτς Μπέρι Παΐσι Άμπομπ Ταρό, μεουγλέψουν να κάνετε αρχιέρο, κάνετε ερτσουλιέρι μοσγόρι, ο Μελτσάρις μεουγλέτα ερτόπις γαραντί. Άρχε Γουιντζλία, έρσι, έρις χάλς, δαούτσες ότι γίβε τσάρτσοεβι, ράτσα άκους μοναζόνς, μοναστέρσι. Ατκμάουν δαούνα δαϊμορτσίλος, έρις κάτσι, τάβι σούλιερ, μοτζουγάρς, ράτσε έχεβα, τσόδοεβις γαν τάβσε κάβεβας, κανόνις δάτσουας, ρά άμα του ήμ τσόδοαζε. Αλλά πέραν τούτου όμως, επιτεμής. Κραμ, με γονεί άρισου και τράντισης τα μαχίντζεβα, ρωτήσατε όλα τσουρμαζέ και τχεβιάν μοτσουάρ. Ραμ, ραμαν κανά βίγητο, ρα σατσμέλι μόβαμ ζάτο. Με ώρα διπλόμι άβιγο τουάρο, ραζε βίσσαλου τα σε σέντεκ. Μπορεί μερικοί ρωτούν, ας πούμε, τι φορέματα να φορέσω. Αν ραγα μπατσάβιτσο. Όλα αυτά νομίζω ότι δεν είναι σωστά. Με γονεί άρα λίες, sorry. Ή αυτό που είπα και στο σύναξη στο Πανεπιστήμιο. Που είναι γεγονός. Ουνιβερσιτέτσις μου έκανε τρασαρίς να μου δουλειά μπαύει. Άνθρωπος, ο οποίος είναι πάρα πολύ βλαδί. Να έρθει να τσουναμπή, τζάλι να χτίσει μου σύσσι. Να πάμε να ξεκουραστούμε ένα Σαββατογύρο στην Ελβετία. Εύνευαρουν, σέσταβαζα, αλλά τα μιάνμα, τάβεις με ουγλές, Σουηθαρία, Σιτασόνιμπα, Σαββατοκύρα. Πρέπει να, ας πούμε, να έχουμε ευλογία από τον πνευματικό. Άρα μγόνια ροσάτσιρο, είχο σερή χαλκή, πολλά πέρσε, είχε πτέ κορτσχεύα. Μάσιν ήρχοευα, ουκέ, τσόλ κουρούλι τσχόρευη. Το να πάρει μια ανευχή από τον πνευματικό σου, ξέρει, πάω να σε βρω. Να βρω τον πνευματικό να πάρω μια ανευχή ότι θα πάω στο εξωτερικό. Ιστ του Σάσβουαρ Γκάρετη, Τάσουλη στην Μιουδιού Αρτσέμι, Μόζουρι, Λότσο Ακουρτχέβα, Σβίγε, Πεσάρι, Κάρτ. Άρα είσαι Ρωμ, του Αρμόν Τσακουρτχέβα, Αρτζάβαλτα, του Τσάβεδη Τσόντουα. Εσάρι, σχόντα σχόα, ορίρα. Τελέντι Δημόγλου.
Kneb zogadat ai amastan ertat mama umtkva asai ra sinamduleshi ras nishnavs monaznoba eklesiisatvis da erisatvis. Ai aris eseti gaugebroba rom ai tkvat ai gasakutrebit saeroni ese ganschian rom ganarjobia akhalgazda khalkhi romebits midis monastershi arian arkmnian ojakhebs arkavdebian samukhalako sakmianobit და ბევრი მათგანი თulis რომ ეს არის უნაყოფო შრომა. თქვენ აღნიშნეთ რომ მონაზნობა არის ვენები ეკლესიის. მონაზნობის მნიშვნელობა არის ძალიან დიდი. პერიბაისი ამბობდა რომ თუ სწორად შეაფასებდნენ ადამიანი მონასტრებს, ბევრ ფსიქიურ საავადმყოფოებს დახურავდნენ. Peri Iosebi ამბობდა ხშირად. Როდესაც ცოლიანი კაცი მოდის მონასტერში, ან ქალი, გათხოვილი. Და თუ იქ სულიერი ატმოსფერა მონაზნური არის ჯანსაღი, დაოჯახებული ადამიანი არ მიდის ინდისის ქეჯნით, რომ რატომ არ გავხდი მონაზონიო. Არამედ მიდის ამ მონასტრული გარემოდან უფრო მეტი რწმენით თავისი ოჯახისა, თავისი ქორწინებისა. Radganats im monasterši nakhavs kurtkhvas ipovis ipovis sulier shvebas ipovis sulier sitamames miigebs mets amas verpoulovs qoveldghiuri tskhorebis rutinashi sadats uamravi problem ak tskhva kide chventi zalyan zainteresov ikneba tkveni azri sasuliero piris movaleobaze khtisa da eris tsinashe da ra movaleobebi akmas პირველ რიგში სასულიერო პირი უნდა იყოს სუსტი თავის სულიერ მოვალეობების მიმართ. Სულიერ მოვალეობებს, როდესაც ვამბობთ, გულისხმობთ ქრისტეს მცნებების ზუსტ აღსრულებას. უნდა კონდეს სწორი სულიერი ცხოვრება. Და უნდა იყოს დიდი მოყვარული სიწმინდისა. Რომელიც უნდა გძნობდეს და გამოცდილებით შეიგრძნობდეს საღვთოწირვას. Უნდა უყვარდეს ღვთისმსახურება. Უნდა უყვარდეს მსხვერპლი, უნდა უყვარდეს მორჩილება. Უანგაროთ უნდა გასცემდეს გამუდმებულად თავს თავისი სამწყსოსთვის. Უნდა იყოს მწყემს სიკეთილე. Უნდა იყოს მწყემს მთავარი იესო ქრისტეს ზუსტი მიბაძველი. Და დღესაც ვთქვით ერთ შეხვედრაზე, რომ ის იმდენად უნდა იღვაწონ და შეეცადონ გულის გაწმენდა, რომ ჰქონდეთ შეგრძნება საიდუმლო მოქმედების, ანუ საღვთოწირვისა და სხვათა. გამუდმებით ჩვენი ბერიოსები გველაპარაკებდა ამ ღვთისმიერ შეგრძნებაზე, გრძნობებზე. დიდი მადლობა. ხა სხვა ტიპის და სხვა მიმართულების კითხვები. ალის კათოლიციზმის ეროზის. ძალიან ბევრი მომლოცველი არის საქართველოსდან ჩადის. Შეუძლებელია იქაური მსახურებას დაესწრო და ადამიანი გულგრილი დარჩე. რომ ეს არის ძალიან წყობრი, გაწყობილი მსახურება და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ესე ვთქვათ, აი ამ ტრადიციას არასწორად ხედავს, ვერ ხედავს სწორად. Კერძოდ მე მხედველობაში მაქვს ის მცირე რიცხოვანი ჯგუფი, რომელიც საქართველოს ეკლესიაში არის და აქვს ძალიან ესეთი კაფიო დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, ბიზანტიურ საეკლესიო გალობასთან დაკავშირებით. ხდება ამ ტრადიციის ღრმად შესწავლისა და გააზრების გარეშე რაღაცნაირად მექანიკური დანერგვა. ასევე ეს არ არის შეთანხმებული იერარქიასთან. Და ზოგი იმდენად შორს მიდის, რომ იმასაც კი იძახის, რომ თუ ბიზანტიური მუსიკა, ბიზანტიური ესე ვთქვათ, გალობა არ იქნება საიდუმლოებების დროს, ღვთაებრივი მადლი არ გადმოდის საღვთისმსახურების დროს. ჩვენ განსაკუთრებულად მე მინდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი წევრი ათონის წმინდა მთის მამების ერთ-ერთი წევრი გახლავთ, მამა ნიკოდიმოსი, რომელიც არის ძალიან მაღალი პროფესიონალი მუსიკოსი. მას აქვს
მას აქვს განათლება, მან იცის ძალიან კარგად ევროპული მუსიკა. ასე უნგრეთში აქვს დამთავრებული სასწავლებელი. ასევე ბიზანტიური მუსიკა. ჰქონდა არაჩვეულებრივი შეხვედრები ქართველ მკვლევარებთან. რამოდენიმე შეხვედრა შედგა ხელნაწერთა ინსტიტუტში, სადაც იქნა განხილული ჩვენი უძველესი ნეომები, ქართული ნეომები, ხელნაწერები. და ასევე ჰქონდა მას შეხვედრა ბატონ მალხას ერქვანიძესთან, რომელიც არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პიონერი, პირველი დამწყები ქართული საეკლესიო მუსიკის აღორძინებისა. და ეს შეხვედრა იყო ძალიან პროდუქტიული. ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ. რაღაც მუხთა რაღაცა გასწორება ამ ფოკუსის, თუ შეიძლება ესე ითქვას. და გაჩნდა სურვილი იმისა, რომ იქნას ძალიან მაღალ დონეზე ბიზანტიური მუსიკა შესწავლილი და არის ესეთი, ესე ვთქვათ, სურვილი, რომ ბატონი მალხაზი იქნეს რაღაც პერიოდი ქართული, რა თქმა უნდა, ეს. იმიტომ რომ ქართული მუსიკის, ქართული საეკლესიო გალობის კვლევა ბიზანტიური გალობის კვლევიდან იზოლირებულად არ გვაძლევს ისეთ კარგ შედეგებს და ასევე შეიძლება ითქვას ბიზანტიური მუსიკის და გალობის შესწავლა ძალიან დაეხმაროს ქართული უძველესი ნეომების შესწავლას. აქ ალბათ კარგი იქნება რომ განმარტოთ. დიახ. ანუ ბიზანტიურ მუსიკას რას თქვა ჩვენში რას უწოდებენ? ამ ერთხმოვან გალობას. დიახ. და რადგანაც ქართული გალობა ერთხმოვან, ესე იგი გალობას, რომელიც აღესრულება ეკლესიაში მიიჩნევა ამის გამო კანონიკურად, როგორც ძველი გარდამოცემა და ქართული საგალობელი, რადგანაც არის სამხმოვანი, ამიტომაც არსებობს ასეთი აზრი, რომ თითქოს ეს არის არაკანონიკური გალობა. ანუ ქართული გალობა. რადგან მრავალი ღვთისმოშიში და მოხეთილი ქართველი ჩამოდის 19-ე და ხედავენ 19-ე ამ ბიზანტიურ დიდებულებას, ამ ტიპიკონს, ამ მობიერებას, თუ გნებავს სულიერს. და ამ დიდი გავლენების ქვეშ მყოფი და შთაბეჭდილებების, ამ მშვენიერი ატმოსფერის გავლენის ქვეშ, რომელიც ყველაზე დიდ გავლენას ახდენს, და რადგან ეხა აქაც არის პერიოდი ფეხზე დადგომისა, აყენებენ ხოლმე საკითხს ბიზანტიური მუსიკის შესახებ. ეს ჩვენს ხშირად დაგვისვეს ეს კითხვა. და ჩვენი აზრიც ეს იყო, რატომ არ იყოს თქვა საქართველოში ბიზანტიურის მუსიკა, არ არის ეს ცუდი, კარგია. და მე ვნახეთ როგორ განვითარდა ეს საკითხი და დადგა განხეთქილების წინაშე ეკლესია. და რადგანაც ეკლესიამ და პატრიარქმა და სინოდმა მიიღეს ეს მრავალხმიანი მუსიკა და განაწესეს ეს ეკლესიაში საგალობელად ხოლმე ის, რომელსაც მინიმუმ რამდენიმე საუკუნის ტრადიცია აქვს უკვე, მე ვფიქრობ რომ მშვიდობა რომ დამყარდეს ეკლესიაში, საუცილებელია რომ ამ გადაწყვეტილებას დავემორჩილოთ. და ეს რასაც ამბობენ სულიწმიდის გადმოსვლაზე სხვადასხვა ბიზანტიური მუსიკის დროს მხოლოდ, მაშინ რას ვიტყვით იმ დროზე, როდესაც საერთოდ არ გალობდნენ და უბრალოდ აკურთხებდნენ პურს და ღვინოს და აქცევდნენ სისხლა და ხორცა და ეზიარებოდნენ. და მაშინ უფრო დიდად ჰქონდათ მადლის ყოფობის შეგრძნება, ვიდრე დღეს ჩვენ გვაქვს. მე ამ უბრალოდ ამ მოვლენების გამო იძულებული ვიყავი და გამშემესწავლა ეს საკითხი. ყოველ ადგილს და ქვეყანას აქვს თავისი თავისებურება. ყველა ადამიანს განსხვავებულ ადგილებში აქვს თავისი მეცა, თავისი სახე გამოხატვისა ღვთის წინაშე. და საერთოდ ყველაფერს. ჩვენ პატივს ცემთ ყველა ადგილის გზას, როგორ ჩვენ პატივს ცემთ თითოეული ადგილობრივი ეკლესიის გადაწყვეტილებას, როგორ თვლის ის საჭიროდ ასწავლოს ღმერთს, ღმერთის მსახურება
Da, am xalq să zice mi ardam ce, ma tam conda urtirtu ardam ce urtirtu varoseni arian, mi am mojan qebian. Vreau să te arhi butonida. Ce mi azrisi qoro? Vreau să te care na senar dos anthropos, opius prodrev mi se Prodesas arsebobs aseti patriarchi da igi ar tavjdomare sinodisa. Ara gaqt tko esegi aranairi saptxe tu mas amgvari adamianis tavjdomareobit shemdgar sinots daekvenda daimorchilebit. Da megonia ro tko es qoveli khristiani ari ertsulovani. Da es patriarchmat tkenma patriarchma chota svanairat mitkhra albat tavis simdablit ro nakha tsminda nino samebis khatit. Da, dacă წარწერი ერთულოვნება, რის რასახელს დაარქვით თქვენს არხს. Მე მგონი ეს ყველაფერი არ არის შემთხვევით. Dos Kratusen ia Janina. Την εικόνα της Αγίας Τριάδος, και όχι άλλη εικόνα εγκαρνός, αλλά ο Αγίου ή μόνο του Χριστού, ας πούμε. Ίσως ρομ τσμίντα νίνα σέπγρα, τσμίντα σάμε βισχάτη τα άρα τκουάτ Μάρτο Χριστέσι, εγκόνι ακού φροτσότα αγρμά αρίς σινάρς. Τα εγκόνι αρώ εις μάτλης γαναρίες τσόνιβα, μάτ σούντα ατσόνος Καρτουλ Χαλς, Ταβίσι, Σακάνον Δεπλο, Οργανόεβις Μεσόεβιτρομ, Καρτουλμα ούντα Ιτσχόρος, τσμίντα σάμε βισαεβρι ερτσουλόνεβιτ. Όπως ο Χριστός στην αρχιερατική του προσευχή που αναπευθύνεται στον Πατέρα. Ρωτήσα Ρόγκορτς Κρίστε, ρωμέλης Μιμάρταος, στάβης σαν κοντεμτάωρο Λοτσουάσι Μάμας, ρωμ, ρατά ήγουνε εγινή έρτ, εσέ και ადαμιάνεβι, βιτάρτσα, τσουένουάρτ έρτ. Με έχει ράτγαν γμέρτη ζαλίαν, μοντμένια, τα μοτγαλέ, βάρ τάτσμιντελ. Άντα είμαστε γέτρο, έχαρο, μάρτο Byzantius, γάτμοντις, μάτλητ, βάρα. Ραμδένι με τριστήρο, πατριάρχταν έρθατ, τσίρουαζε βίδεκητ, σάμε βιστά, δάρση, μέτς τα τσέμα, τάρμεστρεύματ, ζαλίαν, δίτη, σέκτζουνε μπακούντα, τσουέν, μάτλησα. Როგორ ვიგალობებთ და რას ვიგალობდეთ საღვთოძიროაზე? Ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ამ ხრივ კვლევები და ურთიერთობები გაგრძელდება და ჩვენ ძალიან ბევრად გამდიდრდება ჩვენი ცოდნას ბიზანტიური გალობის შესახებ. Პირადად გამოძიებული ბევრი, მაგრამ რადგან ჩვენ დიაკონს მამა ნიკოდიმეს მართლაც დიდი განათლება აქვს მუსიკალური ბიზანტიურიცა და ევროპული. Ჯასტოსა პომიკრობი იქენ ეფესინის ტინ ერვანდის მუსიკის გენიკა. Თან მას ბავშვობიდან უყვარდა მუსიკის კვლევა. Tan amas miuhti rodesat simonasterchi movida. Ja mesos tonevra na mathi epistamenos estin vizantini musiki. Rogorski movida. Davavali bizantiuri musikis ghrmat shestsavla. Tora ki mathi para politin. Da dghevandel dghes zalyan ghrmat ak shestsavali. Teoriulatats da praktikulatats ari didi mtsodne bizantiuri musikis. Მრავალი პროფესორი ჩამოდის მუსიკოლ მცოდნე ჩვენთან და განცხებრებულები არიან მისი მცოდნე. Და დღეს მითხრა, რომ ქართულ მუსიკას იცო, პოულობთო ბიზანტიურ ინტერვალებს, ეს რაც განსაზღვრებს ავტოგუდიორიზიტის უიხოს ხმებს. Absolutely, ჩვენც იგივე განცხებულებები შევექვნა მამ ნიკოდიმოსთან ურთიერთობაში, რომ ესე ძალიან ღრმად გასწავლული ადამიანი. Რომელიც ძალიან ჩვენც დაგვეხმარება ჩვენი საეკლესიო საგანძურის კარგად შესწავლაში. Და შეიძლება ვთქვათ ჩვენ რომ არანაირი საფუძველი საუბრისა, არც საღვთისმეტყველო საფუძველი და არც ტრადიციული როგორც ეკლესიის ტრადიცია კანონიკურობაზე გალობისა, ქართული გალობისა არ აქვს ჩვენ. Ან არაკანონიკურობაზე თუმცა არაკანონიკურობაზე ქართული გალობის საღვთისმეტყველო, იმიტომ რომ ამაზე საუბარი არის არასწორი ზოგადად. Და ტრადიცია კიდე ამის საშუალებას არ იძლევა. Მე მგონი სინოდისამ გადაწყვეტილებას იღებს ყველა, იმიტომ რომ არ არის დოგმატურ თემათაგან. ეს არის ეკლესიის ტიპიკონის ერთ-ერთი ნაწილი. მე არც პატრიარქს გაძჯა შემილი, არც სინოდისა. მე პატივს ვცემ საჭეთ მხრობელთა სინოდების განჩინებებს. ჩვენ აი ერთობაზე ვსაუბრობდით და ეს კითხვა ბევრჯერ დაისმინოს, მეც მინდა კვლავ გავიმეო, რადგან როგორც ჩანს აქტუალურია. ეს ეხება საეკლესიო კალენდარს, როგორც ცნობილია, საქართველო არის ძველი იულიანური კალენდარისა და ალექსანდრიული პასკალის მიმდევარი
დღემდე იგი არის ერთგული აი ამ საეკლესიო ტრადიციისა, კალენდარულ ტრადიციისა. და არსებობს ცირერიცხოვანი ჯგუფი, მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ძალიან დიდია. ძირითადად ეს ჯგუფი არ არის ეკლესიური ცნობიერების ჯგუფი, რომლებიც რაღაცნაირად სვამენესთ აქტუალობას ხედავენ, რომ შეიცვალოს კალენდარი. ჩვენთვის ცნობილია, რომ კალენდარულ რეფორმას 20-იან წლებში საბერძნეთში უდიდესი ტკივილი მოყვა, რაც გამოიხატა უდიდესი სქიზმით და დღეს ახეზია მრავალი წვრილი ცირერიცხოვანი ეგრეთ წოდებული სინოდი დაჯგუფება, რომელიც თავს სინოდს უწოდებს. Da, eu picropt rămâi, argi i knaut, când i-am mărteva, i-am tema asta, dacă și eu. Idealihia mă vada, vidoti, keistu, panebistimim, vom usimera, pui să este chestie sparon. Tu ești universitet, ce da, certat, ui gavit. Keistu, sinax, sindonia, trum, care mă dohte. Da, el tsua și hoi drazit, schide, echime bisa. Didactica, tinidia, nerotesi. Eu ești, da, mi se se schituha. Zogiert, Geraro, Samsrom, unda, șeițualus, calendarii, და გავიგივდეს იგი ევროპულს. Acuste ine ina discolo pragma, deoti se are rtuli ramia. Amdeni tselelia. Eklesias aqs es kalendari. Ine evkurnatorla. Ar aris advili amis gamos. Ta pathimeta to nanu na gino yemas mathimeta. Ta merets sxvebi shetsdomebi chventis una gaxtes magalit es magas. Gakotili. Είναι αρκετόνικανον μέρος των χριστιανών Ορθοδόξων, είναι σχίσμα δεν είναι αρκετή. Τρες άντσο χαρούτ, σαμπερζινέτσι, σάκμα ουραουδένουμπα, μαρτμέντευα χριστιανά, τα αρίς σχίσμαση. Ταν καλενδάρι τσάρι, με ούρε χαρίς χωάνι σαγίτχ. Δεν σημαίνει σημασία πότε τιμώ τον άνθρωπο. Άρα άκους μνησιολόγα ρόδις πάτης, ρόδις συμπάτης, έτσι μην δας. Άκους μνησιολόγα ρόγορ συμπάτης. Αυτό δεν νομίζω εύκολο να αλλάξει και καλά κάνει η Εκκλησία σας και μένει σταθερής αυτόν το οποίο έχει υπάρχει. Άρα ρε αδούλη, καλένταρης γαμότσλα αδούλη δα, καρκ σαγέτευς τκόνη η Εκκλησία ρο ουπχρία, εις καλένταρ ρομελίς άκους δα, αμ θέμας αρσός. Εμείς οι αγιορείτες. Είμαστε με το παραδεισιακό ημερολόγιο. Ჩვენ ათონელი ვართ, ამ ტრადიციულ ძველ სტილზე, რაც კაი თქვენ. მაგრამ როდესაც გავდივართ ერში, სახურავთ თემა თონ იმერო. საერო კალენდრით, ანუ სამოქალაქო ახალი სტილი. ჩვენ ისე არ გვაინტერესებს ეს კალენდარი. Da. Protistos e notis ecclesia. Pirveli vainteresebs msakhurebebis stori shesruleba da mere ertoba ecclesiis. Sa tamas gulis khondi, rodesats saubaria saeklesio ertobaze da amas aks udidesi mishnoloba. Ecclesias tikelnot ekhmeba. Qela nairi satsduri unda iknes tavida natsilebuli, rom am ertobis pas daemukros raime saptkhe da es tsoret. Chon khedat, rom eset saptkhe aris ai kalendaruli reforma. Da bolos gvinda დაგლოცოთ, ვაკურთხოთ, დაგვარიგოთ, რომ ჩვენ ვართ ძალიან მადლიერნი თქვენი ჩამობრძანებით. ძალიან არამარტო საეკლესიო წრეები, არამედ საერონი არიან ძალიან მადლიერნი, ძალიან დიდი ინფორმაცია მიიღეს წმინდა მთის შესახებ. მათ ჰქონდათ უშუალო შეხება წმინდა მთის ბერთან. Tan iset didi monastris da tsnobili da tsminda monastris igumentan rogorc mama epremiaris da da sa minda eti tu ar shegatsqen tavs alavdis eparkiashi shekhodris dros zalyan kargi esetskat initsiativa ma gaijghera chvenma meupeebma meu aba alavdelma davitma da მიტროპოლიტმა ანდრიამ თქვეს, რომ აუცილებელია მომავალში შედგეს ძალიან წარმომადგენლობითი კონფერენციას, სადაც იქნებიან მოწვეული ათონელი მამები, მკვლევარები, საბერძნეთიდან სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის ევროპული ქვეყნებიდან. Da, ეს ამ კონფერენციას შეეხება ყველა ასპექტს, მათ შორის საეკლესიო ტრადიციას და ისეთ როგორც არის მაგალითად, როგორც არის საეკლესიო მუსიკა და იქ ძალიან ბევრი საინტერესო თემები გაიჟღერებს იმედი გვაქვს. დიდი მადლობა. თავარი თემა ამ კონფერენციისა იქნება საქართველოს და ათონისთვის ურთიერთობა. მისი ისტორია, დღევანდელობა და და მომავალი კიდევ მინდა გიორგი გიორგიას ხოთ
ჩვენ ალბათ არ იქნება ჩვენი მხრიდან სამართლიანი რომ აღვნიშნოთ ერთი ადამიანის ხვატლის შესახებ თქვენი ჩამბძანებასთან დაკავშირებით ეს გახლავთ ბატონი ლაშა პაპაშვილი და ჩვენი მხრიდან უსამართლობა იქნება იმიტომ რომ ძალიან ბევრი გააკეთა ამ ადამიანმა და გულისხმობ ფინანსურ მატერიალურ მხარდაჭერას რომ ეს ვიზიტი ყოფილიყო ნაყოფიერი და იმედი გვაქვს რომ შემდეგშიც იგი ძალიან ბევრს გააკეთებს იმისათვის რომ გაღმავდეს ეს ურთიერთობები რომელსაც აქვს ძალიან კარგი დასაწყისი წმინდა მთასა და ჩვენს ქვეყანას შორის დიდი მადლობა ეგო სევაზმიოთა დიკე პატრ დავიდ Πραγματικά αποχρώσινγκινημένος από την... Με μαγαλ ολαδού σαμβδελό εσώ τα μάμα Δαβίτ Μαρτλάτς κουλ σετζρούλι με διόραμ κουεγνίδαν. Που είναι οι άνθρωποι της καρδιάς. Να χαίρο καρτολε πιάριαν κουλίς χαλφ. Δεν είναι οι άνθρωποι της... του μυαλού. Κουλίσο. Άραριαν κονέμπις μάρτο... Κοίτας αυτό το λόγο ότι υπάρχει ένας μυστικισμός μέσα. Τα άκουσαν χάλς ες μυστικισμός, σαϊδούμπλο ცხόρεβα. Αυτό να χρησιμοποιήσει μπορεί να φτάσει σε μέτρα πνευματικά. Τα του άμας στόρετ γαμοϊκένεψ σούλιερ σεριόζουν τκομαρεύμα ψελίπα μιαχτσιός. Με τίμησαν. Και δεν με τίμησε γιατί έχω... Τα βέτη δίδι πατεβίς τσέμι τσέχουτεν τα ημιτόν γιαραρουμ με μητσνόπτεν. იმიტომ რომ ძალიან უყვართ წმინდა მთა. მათ ძალიან მაღლა აქვთ გულში წმინდა მთა. არ მე ρωτήσουν, θα με ρωτήσουν και οι μοναχοί μου. მე ჩემი მონაზვნებიც და სხვა ადამიანებიც საბერძნეთში მკითხავენ. რა ნახე საქართველოსში? ნახე ვეთქვი რომ ნახე ტრადიციული ქვეყანა რომელიც უძველესი დროიდან არის მართმედებელი. და როგორც საქართველოს უნივერსიტეტში ვთქვით και οι Γεωργιανοί, Βερτζνεβί τα, τα Καρτουέλεβι, Τσουέν. Έχουμε ένα μεγάλο να τίμη τον πλούτο και τις Τσουέν, Βερτζνεβί τα Καρτουέλεβι, σκόλα ξέρετε, τα ούπα σε μπέλη σάμουτζε. Σάραρι, άρτς Τσουένι, τα σατσαρμόι μπέβι, άρτς οικονομίου αραπέρι. Γι' αυτό και η Ορθοδοξία. Τσουένι σάμουτζε, άρι μάρτμα τη δεβλούβα. Μάρτμα τη δεβλούβα, άραρι ιδέα, άραρι φιλοσοφία, άραρι θεωρία. Είναι εμπειρία. Άρης γαμότς τη λεπά. Για να κρατήσουμε αυτήν την ορθοδοξία πρέπει να τη βιώσουμε. Τα εσ μάρτυμα εντεπλούπα ρομ γοεπχαράς ούντα τσουεντιτώνατ γαμότς τη λεπή. Τουίτσοτε τσάβατ ρά άρης εσ. Ας ενταχθούμε σωστά όλες στην εκκλησία. Αμήτων κοέλα βιτσχόρο τέκλεση ουρτσχόρε βιτσόρετ. Κοντε τσοτσχάλι ουρτι ερτοβα. Με ένα ρε τους ανθρώπους. Σατνούβιτ σέμκουλ ადαμιανεπτάν. Τα σαν καρτολόσι αρσεμπόβεν σατνού ადαμιανεπ. Γαβιτσάνιμε. Φεύγω έτσι συγκινημένος και όπως είπαν με ρωτήσουν οι συμπατριώτες μου. Τα του κοίτα, όπως και οι τσέμοι, τα να μάμου λέμε και τχάβαιν, ράναχε κόλαζε κάρκη σα κασαούκετες στο Σακαρτωλός και ο Βέτκοιν. Τέλει σρούλι δάρτσμονε βιντο πάσχης και βλόιτ Βέτκοιν. Το καλύτερο κοιμήλιο που είδα στη Γεωργία. Κόλαζε δίδι σίτσμιντε Σακαρτωλός. Είμαι ο καθολικός αγιότατος πατριάρχης Γεωργίας Ηλίας. Άρη σούτσμιντε σι τα ουνετάρε σι καθολικός πατριάρχη Ηλία. Αμα δαμιάνμα σου σέμζρας. Για την αγάπη που έχει. Τάβησι σιγουαρούλι, τάβησι σιμδάβλιτ, τάβησι σιμσουίδιτ. Τάβησι σουλιερι μομπιλιζι რებით για την καλή αγωνία που έχει για τα ვისი ზრუნვით და აგონით თავის ქვეყანას ικανοποίησης είδα ότι πραγματικά η παρουσία του είναι τα ωραίας ισορροπίας σε όλο το κοινωνικό γεωργιανό σύνολο τα δίδι κμαγοφίλη ვიყავი როდესაც შევამჩნია ის რომ იგი არის მთავარი ფაქტორი წონასწორობისა მთელ ქართულ საზოგადოებაში το მეგალითრο ლაიკო ნერიზმა და იგი არის საჭეთ მხრობელი რომელსაც აქვს ყველაზე მაღალი ხალხი ხარდაჭერა თუმცა პანაიოტა τον οικονομικό πατριάρχη πόσο τον εκτιμά και πόσο τον σέβεται სოფლიო პატრიარქიც ერთ-ერთ პირად საუბარში მეუბნებოდა რომ ძალიან პატივს ცემს და აფასებს თქვენს პატრიარქს και νομίζω ότι με αυτές τις διαθέσεις αποχωρούμε από τη Γεωργία αύριο ασέτη განწყობით ღვთისმხალობით ხვალე დაბრუნდებით ჩვენ მონასტერში მე მგონი ეს იყო ჩვენი მოვალეობა რომ გაგვეხსნა ეს ხიდი საქართველოსა და ათონს შორის
Taise Rogorsigive Universitetcho tkvit. Webinar i Georgie ke skhesi me to Bizantio. Sakartvelos khonda kavshiri Bizantias. Porto Eleftero Bizantino to Ayonia. Evandel dges tavisupali Bizantia aris Atoni. Da es tsotskhali urtiertoba unda gagzeldes. Minizoti afti ta podosi. Tan memgoni ekneba shedegits. Naqopits. Sevasmiota ton Andrean ke me ton Sevasmiota ton Gerasimon. Da, da, ჩვენ საუბრებში მე უფრო ანდრიასთან და მე უფრო გერასიმესთან ვისაუბრეთ ამ კონფერენციის შესახებ. უკვე გვინდა რომ ამ კონფერენცია მეცნიერულათაც და უფრო ღრმად წარმოაჩინოს ის დიდი და მრავალ საუკოვანი კავშირი რაც ჰქონდა საქართველოსა და ბიზანტიას. Მე აქ რაც ვნახე რომ რადგან თქვენ ჰქონდათ ეროვნული, პოლიტიკური უამრავი სხვა პრობლემა არ ქონდა ამ ყველა პრობლემის გამო საქართველოს შესაძლებლობა რომ თავისი მყოფობა, თავისი წარმომადგენლობა საზღვარგარეთ უფრო კაფიოდ წარმოეჩინა. Და მე მგონი უნდა ყველანაირად შეუწყოთ ხელი რომ ეს ქვეყანაც იცხოს, ეს ტრადიციული ქვეყანაც იყოს წარმოდგენილი ღირსეულად და გახდეს იგი სიამაყე მთელი მართლმადიდებლობისა. ევქარისტო თუ აიოტა თუ პატრიარქის მადლობ თქვენს უწმინდეს პატრიარქს მასპინძლობისთვის პრევმატიკუს ანთროპოს იფსილა ისტამენოს კი მასი რომ მაღალი რანგის სამღვდელო სასულიერო ბინები განაჩინა ჩვენ უშუალო თანაგზავრებად. მადლობთ ბატონ ლაშას რომელსაც ძალიან უყვარს საქართველო და ძალიან უყვარს ამავე დროს თავისი სამშობლო და უნდა კონკრეტულად ხელი შეუწყოს ამ ურთიერთობების გაღრმავებას. და უკანასკნელი სიტყვა რაც მინდა გადავცე ტელემაყურებლებს არის რომ ჩვენ შეიძლება ვარ შორს და ისე რომ ჩამოვიდეთ ამისთვის საჭიროა რომ ჯერ წავიდეთ. Agapiton Georgiano Laon მინდა დავარწმუნოთ ჩემი საყვარელი ქართველი ხალხი რომ არასდროს არ დავივიწყებთ. Ყოველთვის ვილოცებ მასე ტკივილით, გულის ტკივილით. იმერისთვის, რომელმაც გაუძლო ჯვარს ტკივილებისა და დევნებისა და მწუხარებისა. Და ვარწმუნებთ, რომ მუდმივად მასთან ვიქნებით, მის გვერდში. Და ჩვენი გულის კარიბჭე და ჩვენი მონასტრის კარიბჭე ყოველთვის განსაკუთრებით იქნება ღია ჩვენი მართლმადიდებელი ქართველი ძმებისთვის. ქრისტიანობა